ვიწყებ პროცესს, რომლის საფუძველზეც განხორციელდება სახელმწიფო საწარმოების სრულფასოვანი რეფორმა. ქართული ოცნება სახელმწიფო საწარმოების რეფორმას კიდევ ერთხელ აანონსებს. პროცესი, რომელიც 2021 წელს დაიწყო, სახელმწიფო კომპანიებში მმართველობითი მოდელის ცვლილებას, მეტ გამჭვირვალობას და საწარმოთა ეფექტიანობის ზრდას გულისხმობდა. სატესტო რეჟიმში რეფორმა საქართველოს რკინიგზასა და სახელმწიფო ენერგეტიკულ კომპანიებში განხორციელდა. კობახიძე ამბობს, რომ აღნიშნულ კომპანიებში საკადრო ოპტიმიზაციის გზით ოცნება წელს 52.5 მილიონ ლარს დაზოგავს. ამ გზით კობახიძე ეკონომიის გაკეთებას აპირებს სახელმწიფო სიპებსა და შეპესეებშიც. რკინიგზაში ოპტიმიზაცია მოგცემს 36 მილიონ ლარზე მეტის ეკონომიას წლიურ ჭრილში. საუბარია მხოლოდ ოპტიმიზაციაზე, შტატების ოპტიმიზაციაზე. ჯამში მინიმუმ დაიზოგება 16.5 მილიონი ლარი ენერგეტიკის სფეროში, მოქმედ სახელმწიფო საწარმოებში. ჯამური დანაზოგი იქნება მინიმუმ 52.5 მილიონი ლარი მხოლოდ ამ სახელმწიფო საწარმოებში. რაც შეეხება საერთო ოპტიმიზაციას, თუ გავყვებით სხვა სახელმწიფო საწარმოებს, სიპებს, შეპესეებს, ვფიქრობ, რომ შეგვიძლია 100 მილიონსაც ავწდეთ. რას გულისხმობს სახელმწიფო საწარმოების სრულფასოვანი ოპტიმიზაცია? ოცნების მინისტრთა კაბინეტში დეტალებზე არ უსაუბრიათ. ვიცე-პრემიერმა მხოლოდ ის თქვა, რომ სახელმწიფო საწარმოების რეფორმირების პროცესში თანხები შტატების შემცირების ხარჯზე შემცირდება. ეს ერთი მსხრივ არის თანხების შემცირება, დიახ, შტატების შემცირება bis ხარჯზე და გარკვეული ეკონომიები, რომელიც გამოყენებული იქნება სხვა მიზნებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან, თუმცა გრძელვადიანი ამოცანა ჩვენი არის სახელმწიფო საწარმოების სრულფასოვანი რეფორმა. ეკონომისტების ნაწილისთვის ოცნების მთავრობის რეფორმის შინაარსი გაურკვეველია. აკაკი ცომაიას შეფასებით, სახელმწიფო კომპანიები კორუფციის და ფიქტიურად დასაქმების მთავარი წყაროა, ამიტომ საინტერესოა, ვის შეეხება კობახიძის დაანონსებული საკადრო შემცირება, პროფესიონალ კადრებს თუ ოცნების მხარდამჭერ ფიქტიურად დასაქმებულ პირებს. ვის გაშვებას გეგმავს კობახიძე, რა არის რეფორმის შინაარსი, თუ ეს კადრები უნდა შეინარჩუნოს, ვის დაასაქმა და პროფესიონალი კადრები უნდა დაუშვას, მაშინ როგორ დავარქვათ ამას სახელმწიფო საწარმოების რეფორმა. ერთია რა ითქვა, მეორეა რის გაკეთებას აპირებენ და მესამე ის, რომ სახელმწიფო საწარმოები დიდი ხანია ისინი ყოველთვის იყვნენ და ახლა მით უფრო არიან ზარალზე მომუშავე წამგებიანი საწარმოები, ეთყობა მათაც შეაწუხა უკვე ამ ზარალის მასშტაბმა და მათი შენახვა უკვე პრობლემურია. 2025 წლის ბიუჯეტის პროექტზე თანდართული ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტიდან ირკვევა, რომ 2023 წელს სახელმწიფოს მიერ დაფუძნებული 200 კომპანიის ჯამური ფინანსური შედეგები მკვეთრად გაუარესდა, რის გამოც მათ მთლიანობაში 235 მილიონი ლარის ზარალი განიცადეს. ეკონომისტ გიორგი ხიშტოვანის შეფასებით, ოცნება პრაგმატულად იქცევა და სახელმწიფო საწარმოებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მათთვის ორმაგად მომგებიანია. მისი განმარტებით, ერთი, რომ ამ გზით ხელისუფალი პრევენციულად ცდილობს საბიუჯეტო დანაკლისი დააკომპენსიროს და მეორე, ოცნება აცნობიერებს, რომ მომავალში ეკონომიკურად რთულ წლებში საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა დასჭირდება, რადგან როგორც ხიშტოვანი ამბობს, 9%-იანი ეკონომიკური ზრდის უკან ბევრი ეკონომიკური პრობლემა იმალება. ისინი ხვდებიან, რომ იმ დროს, როდესაც მაღალი ალბათობით წლის საბიუჯეტო გეგმა გადასახადების ნაწილში ვერ შესრულდება, მე ვფიქრობ, რომ წამგებიანი სახელმწიფო საწარმოების დაფინანსებისთვის ბიუჯეტს წელს და მომავალში, ახლო მომავალში ფული არ ექნება, ამიტომ ის, რასაც ურჩევდა IMF-ი საქართველოს მთავრობას რა უკვე წლებია, ახლა გამოჩნდა, რომ სწორია. მეორე, რა თქმა უნდა, იგივე ეკონომიკური შენელების პარალელურად ხდება ქართული ოცნება, მათ შორის ეროვნული ბანკი, რომ რაღაც მომენტში შესაძლოა IMF-ის პროგრამის არსებობა იყოს რაღაცა მაშველი რგოლი, თუ ქვეყანაში რეალური ეკონომიკური კრიზისი დაიწყო. როგორც ცნობილია, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის შეჩერების ერთ-ერთი მიზეზი სწორედ შეუსრულებელი სახელმწიფო საწარმოების რეფორმა გახდა. ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე, ანალიტიკური ცენტრ ჯეოქეისის მრჩეველთა საბჭოს წევრი ნიკოლო ზალავიძე ამბობს, რომ რეფორმის გატარებას ძლიერი პოლიტიკური ნება სჭირდება და ამ პროცესში საკადრო ოპტიმიზაცია ყველაზე მარტივი საქმეა.
300-მდე სახელმწიფოს კუთვნილებაში არსებული საწარმოა, საიდანაც 30 თუ 40 არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მძიმე სუყელუკმა. ამ საწარმოებზე მოდის სახელმწიფო ვალის თითქმის 10%, ცოტა აკლია, მაგრამ ძალიან დიდი და სოლიდური თანხაა. და ამ საწარმოებზე მოდის ის ჩრდილოვანი დასაქმების და თუნდაც იმ ეკონომიკური ზრდის ამოუგრძნობი ეფექტები და თუნდაც იგივე ბუტაფორიული რაღაცა ქარიშხლები, აი ამ ეკონომიკის თუხთუხის, რომელზეც მერე ნაწილდება ეს მომპოვებითი ეკონომიკის მოდელი ჩვენი ქვეყნის სრულიად არაინკლუზიური და სრულიად არაეფექტური და კლეპტოკრატიული კორუფციული ნაწილი. აქედან გამომდინარე, თუ ეს განცხადება მხოლოდ ისეთ საკუთარი ბაბრისთვის გამიზნული და საკუთარი ვიწრო ამომრჩევლისთვის გამიზნული განცხადება არ არის, ჩვენ ადვილად დავინახავთ. 2024 წლის მონაცემებით 301-ია აქტიური სახელმწიფო კომპანია, რომლებშიც საერთო ჯამში 10,000 დასაქმებულია. სახელმწიფო სექტორს მიკუთვნებული მხოლოდ 86 საწარმოში 15,789 ადამიანი მუშაობს. 2,000 ადამიანი კი შტატგარეშე დასაქმებულია.